ნაფლეთებად სიმწრით გვეგლიჯება შულებს გაუფრთხილდეთ როგორ ეშმაკს არ ბეზრდება ჩვენთან შერკინება მთელი საქართველო გლოვობს ვის რა დაუშავა ვის რა ატკივა ღმერთო უცოდილმა გოგომ სუნთქვა შეუკრეს და გული გაუჩერეს ასე ვინ მოექცა როგორ როგორ გაიმეტა ასე სადისტურად ვისმა ცხოველულმა ქცევა როგორ შეეგუოს როგორ დაიჯეროს ვისმა უბედურმა დედა სიტყვა ძალას კარგავს სიმწრით აზრი მეგმის ღმერთო ქვა დააგნე ქვაზე ბავშვის დამრუბებს და უხთო გამეტებებს უნდა ესაუბრო რაზე უკვე გვეშინია შულებს ვეღარ ვიცავთ ღმერთო დაგვეხმარე დედებს ოღონდ დაგვიფარე ოღონდ დაგვარიგე ლოცვით ცამდეგაც დითხელებს ვერ ვის ვერ ვენდობით საით გავიხედოთ ბავშვს ხომ ვერ ვატარებთ უჭით ლოცვ სკოლის გზაზეც აღარ გაიშვება არსად აღარც ერთი ქუჩით მიეც გამძლეობა გოგოს ტანჯულ მშობლებს ახლა მათ საშინად უჭირთ როგორ გავამხნევოთ როგორ უსამძიმროთ ყველა მცდელობაა ქუჩი ვიცი დაუმკვიდრე ცათა სასუფეველს იტყვი მართალ სიტყვას ბოლოს როგორ მოვუშუშოთ როგორ დაუბრუნოთ შობლებს უცოდვილი გოგო გული ნაფლეთებად სიმწრით გვეგლიჯება შულებს გაუფრთხილდეთ როგორ ეშმაკს არ ბეზრდება ჩვენთან შერკინება მთელი საქართველო გლოვობს.